Hey. La la. Hey. Vărscoi epiteris, gali vărcatavelis, să șuitem prin mărțveris, riscuam a clitsperis, asfalti si si sveli, viseli araseli. Ai nahe, ai tavi da nes rogor ce ai nahe, și am stat acolo, ti sot achet roar da, am avut, da? Ai sot sot atichi de achet roar, am avut, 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 მეცანა თვითონ ესთეტიკა მაგ ანიმესიდან მაგის მერე გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა. დამთავრება ვერ მოასწარე ახლა გადავიკეთეთ და ესეთია ბოლო საბოლოო შედეგი. Let's go Телевизорს უყურებდი, ინფორმაციას ვიღებდი, კითხულობდი, წერდი მეგობრებს, კომუნიკაცია მქონდა. ვაკვირდებოდი ჩემ თავს, რა დღის განმავლობაში რა გავაკეთე, ან რა ფათენები გამომჟღავნდა. სწავლობდი რა საკეთებს ადამიანი, როცა ერთ პატარა სივრცეშია ჩაკეტილი. როგორი შთაბეჭდილება დამშაისი დამოკიდებულებიდან დამოკიდებულებაზე ადამიანი. ოღონდ რაღაც ან კონსტრუქციული უნდა აერჩიო და ცოტა რთულია მაგას რომ დაერჩიო. კარგი კაცი ხარ ლაზარე. გაიხარე მადლობა. ან დესტრუქციული რა. შენ უნდა დაარეგულირო ექტორე ხო? ეგში დავინახე ვერც ის გავაბაში. ხოდმიერმა კარიერა წეხანეს ვირაცები შეგვქვა და ეს როგორი მომენტია. რავი, უცნაური თითქოს ჯერ კიდე ვერ მივეჩი, ანუ ხშირად ხდება ეგ და უცნაურია რა, ხო არეულად. არ მოველოდი რომ ეს ამხელა გამოხმაურება მოყვება და ყველაფერს ძალიან კარგი არის. უბრალოდ ხო ანუ ვერ მივეჩვია რა, საერთოდ სხვა გარემოში ვიყავი, საერთოდ სხვანაირი დამხვდა.
დამოკიდებულება ჩემ მიმართ. ეგეც შეიცვალა ძალიან. სალამი. როგორ ხარ? რამაც ყველაზე მეტად გამაბრაზა რა, ანუ ეს უკვე ნიშანი იყო, რომ ჩვენი ქვეყანა შეიძლება რაღაც, ან ძალიან დიდი საფრთხის წინაშე იდგა რა, რაც რუსეთმა გაიარა, მაგას ირჩევს ჩვენი ხელისუფლება და ხო ალბათ, მაგ ეგ უფრო მნიშვნელოვანი იყო ჩვენ და საერთოდ ჩემი თავზე ლაპარაკი არ მიყვარს რა, რაღაცნაირია ხო, დისკომფორტი იწვევს ეგ. Jimmy's trip to beat up with a mezzanine. As a good throws a mud bonzer. Heard a girl, so suck a bloss of the ma. So happy hour, hit a set, trap ma. Yeah, rip, cup, girls, make. რავი, აი თვითონ თავისთვის კიდე იმას აკეთებენ რა ქვია, ოფშორებიდან შეუძლიათ რომ რაღაც ფული გამოიტანონ. რუსული პოლიტიკის დამკვიდრება უნდათ იქ რაც ხდება მაგ კორუფციის და ასე შემდეგ ნორმალიზება ჩვენ ქვეყანაში. გამგები გაიგებს თცა მოიჩეს ნაისებს და ტიტანიკი ვიჩერდება თავის აისბერგს. რა აღიქვა აბგარების. რავი, ძალიან ახლო გარემოა ჩემთვის აქაურობა, სულ აქვატა რამდენი წელი მაქვს აქ გატარებული? 1-3 წელია აქ ვიყავი, სანამ დამაპატიმრებდი სულ ამ ადგილებში ტრიალებ. ჩემი მეორე სახლივით იყო მოზაიკა, იმიტომ რომ პირველი ის იყო რა ქვია სივრცე, სადაც მუშაობა დავიწყე ბარმენად. ბარმენობა ძალიან კაია, სახალისოა. ორბის განმავლობაში იმდენი ფული რაღაც იმდენად მარტივად გადაუტანია, რომ ერთი ყველაზე მეტი ადამიანია მენტალურად და სულიერადაც, ვისაც ვიცნობ. ანუ ყველაზე ფული ადამიანია, ვინც შეგვიძლია გადაიხოს ჩემი აზრით ყველაზე. მე ლაზარე გავიცანე, იყო ძალიან პატარა, შეიძლება 14 ან 15 წლის. ანიმე ბავშვი გეგონებოდა, ეგრე ისვა გაგურძული, მაგრამ ძალიან მორცხვი იყო, აი ძალიან მორცხვი. ყოველთვის იყო ძალიან მამაცი, მხიარული, აუცილებლად არ მოხსოვს, რომ რაღაცაში გულში არ დამდგომოდა. აი ხო, აი ახაც რომ არ ლაზარესთან ერთად იმდენად ნოსტალგიურია ჩემთვის, იმიტომ რომ აქ გავიცვანე ლაზარე და მეც აქ მუშაობდი. ლაზარე არის ის ადამიანი, რომელიც ჩემს ცხოვრებას ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ვამაყობ, რომ ვიცნობ, ძალიან ვამაყობ, რომ ვეზიარე მის მეგობრობას. ხაურობას რომ მიეჩვევე, მე აქეთ ძალიან ხაურობ, ყურია ყველაფერი, რეაბილიტაცია მჭირდება რა, შეგუების პროცესში ვარ ჯერჯერობით რა, ესე თქვა.